პიაცა, სადაც რამდენიმე წუთის წინ საოპერო ხელოვნების კონცერტი დასრულდა. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ ბათუმს და ჩვენს კორესპონდენტს მაია ლომიძეს. მაია, რა იყო დღევანდელი სიურპრიზი პლასიდო დომინგოსგან? საიდუმლო, რომელსაც კონცერტის ორგანიზატორები და თავად მაესტროც საკმაოდ დიდხანს მალავდნენ, მართლაც დღევანდელი საღამოს კულმინაცია აღმოჩნდა პლასიდო დომინგომ. ამ საღამოში მონაწილე 6-ვე ქართველ სოლისტთან ერთად მეგრული ნანა შეასრულა. საოცარი კონცერტი ჩატარდა, მე მგონი ესეთი არ ახსოვს საქართველოს და ალბათ მსოფლიოსაც. ძალიან საინტერესო კონცერტი იყო და საიდუმლოს გაგიმხელთ პრეზიდენტის, საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის იდეა იყო, რომ დომინგოს შესთავაზა, რომ ემღერა ეს მეგრული ვაგიორქომა სიმღერა და მე მგონი ბრწყინვალედ შეასრულა დომინგომ და ამით გამოხატა თავის დიდი სიყვარული საქართველოს მიმართ და კონკრეტულად სამეგრელოს მიმართ. ამ სიმღერის და ხანგრძლივი ოვაციის დასრულების შემდეგ არტისტებს ბრწყინვალე გამოსვლა მიულოცეს კათოლიკოს პატრიარქმა და საქართველოს პრეზიდენტმა. ჩვენ გთავაზობთ რამდენიმე კომენტარს, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ კულისებში ჩაიწერა. I hope you enjoy it. It's like I know what you will do. I will transfer it to that bench. მშვიდობიანი ცხოვრება და ბედნიერება მინდა გისურვოთ. ეს დაუჯერებელი იყო. უკვე ბევრი წელია, როდესაც ხვდები ჩემს მეგობრებს, პაატას, ეთერის, ლადოს, ნინოს, ქეთევანს. მე ყოველთვის ვეუბნები მათ, რომ აუცილებლად ერთად უნდა ვიმღეროთ თქვენ ქვეყანაში და დღეს ეს მოხდა. თანამდენი ენთუზიაზმი პუბლიკისგან არაჩვეულებრივი მაყურებელი იყო და არაჩვეულებრივი ამინდი. ჩვენ ერთმანეთს ვათხოვდით.
კონცერტი, რომელიც ბათუმის პიაცას ინაუგურაციას ეძღვნებოდა, დასრულებულია. პლაჩიდო დომინგო საქართველოს ხვალ დილით დატოვებს. რუსთაველის მაყურებელი კი დღევანდელი საღამოს სრულ ჩანაწერს რამდენიმე კვირაში ჩვენს ეთერში ნახავს.